Pirueli da qualazem tavari, ratkma unda, albat aris dobis aghdgena. Dobis aghdgena im civilizerebuli dasavluri samqaros khridan, romlebits teli antlebis gamblobashi faktura tam qveqanas ekhmareboden, kho? Dobis aghdgena gulisqobs aramarto ras politikur aspekts, aseve investorebtan iknebes urtiertoba tu potentsiur ჯგუფებთან, რომელთანაც ამ ქვეყანასთან, რომელთანაც ამ ქვეყანასთან რაღაც ბიზნესი უკეთებიათ, შეხება ქონიათ და შეიძლება ითქვას, რომ ხელახლა რაღაც ახალი ფურცლებით უნდა დაიწყოს ურთიერთობა, რომ მივიღოთ ის სასურველი შედეგი, რაც ჩვენ გვინდა. ინვესტიცია არის შეჩერებული უბრალოდ, შენელებული კი არა, უბრალოდ შეჩერებული. Მე მიწევს ურთიერთობა ბევრ უცხოელ ინვესტორთან და ყველა უბრალოდ ელოდება ამ ეტაპს და ყველას იმედი აქვს, რომ არჩევნების მერე ისე განვითარდება მოვლენები, როგორც დასავლეთ და ჩვენ გაგვეხარდება და ეს ინვესტიციები შემოვა დონორული დაფინანსების ხარჯზე. Ხორცელდება უამრავი საპოპულარიზაციო აქტივობა, დანადგარების შეძენა, უამრავი გრანტასი, ყველაფერი ახლა არის დაპაუზებული, შეჩერებული. Პირველ რიგში ველოდები იმ კანონების უკუქცევას, რომელმაც შეაჩერა ევროინტეგრაცია. Ანუ ეს არის ნომერ პირველი დავალება, რომ გაგრძელდეს კურსი. Უკვე საშუალებების წინაშე არის, მაგალითად თანადაფინანსების გრანტები, რომლებიც დიდი ალბათობით აღარ გაგრძელდება. Imitor, asta finanțează pe care am zis, am văzut asta, mi-a mulit amazida, mi-a picat pro, au să-l văd în gama italiană, super. Iskiera, șetchodes, upro, metas, mada, amaton, da, veori, pulicadon, inovație. Upro, albat, survele, kneboda, isrom, urtiertobi, meti, talageba, da, meti, concentrația, da, sau letitan, imistuisro, ce mi-a zis, stabilul roba, echidan, modis. Ce mi-a marțmenit, ahom, parlamentul meu, პირველი ესეთი აჩქარებული ტემპით ნაბიჯები უნდა გადადგას ევროპისკენ და დასავლეთისკენ. პარლამენტისთვის მთავარი ესეთი მიმართულება, მთავარი ბირთვი მისი მუშაობის უნდა გადიოდეს მხოლოდ ჰარმონიზაციაზე, მხოლოდ ევროკავშირთან. ის სამწუხარო რეალობა, რომელსაც დღეს ჩვენ გვიწევს საუბარი და რაც ევროკავშირის ელჩმა განგვიცხადა, რომ ჩვენი ევროინტეგრაცია არის შეჩერებული, ეს პრობლემა სწრაფად აღმოიფხვრება და საქართველო სხვა სამუშაო პროცესში გადავა, ეკონომიკა აბსოლუტურად სხვა მიმართულებით იფიქრებს და აღარ გვექნება აი ამ საკითხთან დაკავშირებით ამდენი საფიქრალი და სხვა საქმეებს მივხედავ. Ჩვენი ქვეყნის საგარეო კურსი, რა ვიცი, ანუ იმგვარად არ იყოს გადახედილი, რომ ის ქვეყნები, რომელთა წყალობითაც დავუშვათ ჩვენ ქვეყანას დიდი წარმატება აქვს, მათი დახმარება და მათი წვლილი ამ ჩვენ განვითარებაში, ესე რომ ვთქვათ, საერთოდ არ იქნა შეხედულობაში მიღებული. Მე რაცაც ვისურვებდი, რომ ახალმა პარლამენტმა გააკეთოს, როგორი შემადგენლობისაც არ უნდა იყოს ის, რომ რაღაცნაირად დაუბრუნდეთ იმ გზაზე, რომელზეც საკმაოდ კარგად მივდიოდით წლების განმავლობაში. ეს არის, რა თქმა უნდა, ქვეყნის ძირითადი სტრატეგიული არჩევანი, რომელიც ჩვენ გვაქვს კონსტიტუციაში გაწერილი, ევროკავშირში ინტეგრაცია, ნატოში ინტეგრაცია და ასე შემდეგ. ჩემი სურვილი იქნებოდა ის, რომ მთავარი გლობალური საკითხები მოგვარდეს და ეს არის ის, რომ ჩვენი კურსი, რომელიც ჰქონდა და რომელიც ქართველმა ხალხმა აირჩია და 80% მხარს უჭერს, რეალურად პარლამენტმაც და მთავრობამაც სწორედ იქეთ მიმართოს თავის ძალისხმევა. Პირველ რიგში ალბათ საგადასახადო სისტემის კიდევ უფრო მეტად მოხდინობა, ლიბერალიზაცია, შემცირება გადასახადების, ბიუროკრატიული ლაბირინთების და წნეხის მაქსიმალურად მინიმიზება და თუ შეიძლება ითქვას ის, რომ ის რეგულაციები, რომელმაც დროში არ იმუშავა და დარჩა მხოლოდ რეგულაცია რეგულაციისთვის და დამაპყოლებელ ფაქტორად იქცა სხვადასხვა სფეროს ბიზნესისთვის, ამას უნდა მოხდეს ამისი სწრაფად გადახედვა. Რაღაც არაპროგნოზირებადი საკანონმდებლო ცვლილებები არ იყოს ჩვენ ქვეყანაში და ის, ესე რომ ვთქვა, წარმოდგენა, რაც შეიძლება უცხოელ ინვესტორებს ჰქონდეს ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში, რომ ჩვენ ვართ ესეთი არც თუ ისე მაღალი გადასახადების მქონე ქვეყანა, ანუ ეს ნიშა ალბათ უნდა შენარჩუნდეს, იმიტომ რომ საინვესტიციო მიმზიდველობა ქვეყნისა არ დაიკარგოს. შეღავოთ გავუკეთებდი მოკლევადიანი პერიოდით საშუალო და მცირე ბიზნესს, რომ ასე ვთქვათ,
Dacă ești un problem rare, tu strapat să șoal de mțire business, iar ți-am înțeles, tu mașini democratiul institutul să-ți vera așa. Dar mi-am gândit, mă gândesc la ce te gândești. Pataram tam țire business e bistvis, meti dahmare baro e osa, hem ce poți fi hridan ro, zog gerari scholmer, e gata să hade bist tema, da e sta în ultra scholmer business, ki gindarom, olaferi, stora dacă e tot zustat, da, da e morcilo, olaferi, smagram, ai zog ger stul de baholme situația, cam am dinare, ai turbulent obișnuit business. Ți-a dat tapire, bai, hopa, martul lui Muzicaro. Când te uiți, te-ai dat sahade bizgan, magram a găbeuri nuanțe, are scargic, ne bai, se ți tut carga džrezda, o elod de vitamin, s-a scos, magram a găbeuri nuanțe, într-o extartă, pe statusul unui amogan, ce onda, kide sau ce ambau, e icrogor mohteva, am salut miniceva. Erci, iar asta s-a elod de vitamin, ne bismir, vin sau unam ihos, și am degi, nu toți parlament, ci e sau ce levat una conel unam mohtesim, într-o limsahulit, ecosistem, asta de ecosistem, este ce rău, zic, ne gândim de rău. Economica zona de mecanizare, inovația de gaz, scola camartul mecanizare, dacă se gândește la ei. Ideea prometat nu prin lepi rovi hot cargei cneva, imitor că ideea prometat tau a hotat imta sau leti standarde, tunda sa gata sa hadu cu tritromelic, tunda sa Europa și Ares, culis, cuat, tunda sa hadu cu smagalice, ceansa rețhore vis, cesis, amahali se veli ne business se vis twist, kide suhate kis benefite biar sebobs, romelic, helsut hops, business, mscapsi tipis business sebs, canuitare vis twist, bune brevia, ca ne știți, alian și nouă vanero, ihos. Stabiluroba, rad garantoria emisii ro, pe care mi funcționiros, ce sunt businessi mușau de test, knide stovlat, rad spedabil proporțiul ia, knide stovlat de visat. Comunicația s-a albat, mi-a închis de italian nici nu l-a un rol, să am șem tvoia și. Cât este comunicația? Anu, unda elapara că e budes, heli supleba, business, mi-a cargul iscop, ragat certeul, ce-n bolurti. Chuti celia economicista infrastructurist ministran tertot ai arts, vitezul starte arts da interesant de cei deși mandat. Mă-am gândit la asta. Neștiind asociația era chiar agasesc chiar mișcarul de pe. Am ascunde rolino, copile cu mediatorit cu atu am avut goluri business adat cu atacile se plimbă, dar ai probleme bine cu atâna aici răgază canun de blubis răgază ganmarte ba erti ani ganchiul de pe. Răgătseam că sărtot morcea expertul sărtot interesează. Așa să vă amintesc, mă duc atât oriți la sinat, tuiro nu, toi am poziția. Mișolovani are hazgausul am tvdoma, da, s-a candeblok uthit, iseti sectorul biscamitare, bă, rugur, s-a spăgatat, pasen ca halde bit vajroba, s-a fondo birja, anuk apitalzet, tvdoma și hels rasat și utrops, este infrastructura 3-0, da, șezac neliera, credigul iar utrops, mai jos am imartulit capitalis, ahalt aroeptan, ihneba e saruit sa pe si o fonde bitus, hua, sa șoale bebi, magar mamis mecanisme bitre. Ești acum două zone de tuarmă guarda, scoana era tuarmă guarda. Lebis gan maluba și ari ragața bundovani, s-a chit hebi canon de bloba și da arhteba, am temis, am o ceva, gada în telebis, ce mă treba da ucep, am o ceva, este tema, dar ați scoala de sudi, este cel de ucana perioade, zeano. Ești ari numer pirueli. Problema. Ahalma parlament va șei narciunos liberalizebuli bazare, am sector și liberalizebuli bazare status quo, da aseve gam arosesc canon de blobit, romelic agerupa tormedic elia vermuher, da am canonismi reba, și s-a bamisat, es ikneba garantia emisii rom, es spero ikneba zalian თავისი სტანდარტებით დაახლოებული ევროკავშირის სტანდარტებთან. Გატარდეს ისეთი რეფორმები, სადაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას და კერძო სადაზღვო სისტემას აქვთ თანაცხოვრების შესაძლებლობა. Ამ თანაცხოვრებაში გულისხმობ დაშენებულ პროდუქტებს, ამ თანაცხოვრებაში გულისხმობ სხვადასხვა სტიმულების შექმნას, იმისათვის, რომ დასაქმებული ადამიანები ჩაერთონ სადაზღვო სისტემაში. დროშიც არ არის ეს ისეთი პროცესი, რომ დაგჭირდეს რაღაცა ბევრი წლები, რომ აი ამ გადაწყვეტილებებამდე მივიდეთ, ან პრაქტიკაში ეს ყველაფერი დავნერგოთ. პირველ რიგში ფსურს სტაბილური განვითარება იმ პროცესების, რაც დაწყებულია და დაანონსებულია, ამიტომ ჩვენ ჩვენი ბიზნეს გეგმები, დამოკიდებულებები და ასე შემდეგ გაწერილი გვაქვს ამ სტანდარტებზე, რაც ჩვენ უკვე გვაქვს და ამის გაუმჯობესებას მოველით.
ყველა შემთხვევაში და უფრო მეტი პროგრესის და უფრო მეტი განვითარებისკენ ზაობა გვაქვს, რა თქმა უნდა, სექტორს ნებისმიერ ცვლილებას, გააზრებულს და სწორს რომ დაუჭირათ მხარი, თუმცა სტაბილურად სურს რომ განვითარდეთ. ყველაზე მთავარი არის ერთ პირობებში მოექცეს ყველა მოთამაშე. Tundat coeficientebis argazrda are ert-ertii qolaze gamo tavari am shemtkhovashi ai chemtvis tvat coeficientis gazda an ragatsa momateba ert-i kompaniistvis da meorestvis tvat eg igivia rogorc magalitat damatebit ghriebulebis gatasakhadi zogs vigats natsnobi ro mivides da utkhas ro modi damiklet an vigatsa ragats partiuli vigats deputatis ძმას და უკრუნ გადასახადი. კოეფიციენტი არის დადგენილი წესი. 25 წელია რაც ეს მავნე პრაქტიკა დაიდერგა საქართველოში, იმის მერე მე ამას ვსაუბრობ. სასურველია რომ ჩვენ საერთაშორისო არბიტრაჟ სასამართლოს ნაწილი გავხდეთ, იქიდან გამომდინარე რომ ხსნა ეკონომიკაში არის გზევადიანი ინვესტიციების შემოტანა. გზევადიანი ინვესტიცია რო ვიღაცამ შემოიტანოს, მან უნდა იცოდეს რომ ის დაცულია საერთაშორისო ნორმებით. Da, ara, ragaz lokaluri, ce tkvat, adgilobrivi, sheleba is samartliani adgilobrivi, mara is ver gadmoeqoba amaze. Ar aris rtuli, amtavari am ketilineba igos, chven rat patara kveqana, chven sheulia ortsiprit vizrdebodet ekonomika da tu storopeurums gavaketebt, me getqvit ro minimum 5 წელიწადში თქვენ ამ ქვეყანაში სოციალურ დამოკიდებულ ადამიანს და მათხოვარს ვერ ნახავთ რა. Თავარი ამის ნება იყოს. Neba, una gana horținus profesionale mari.